Somebody once told me the world is gonna roll me. Hey now, you're an all-star. Get your game on, go play. Hey now, you're a rock star. Get the show on, get paid. You're bundled up now, wait till you get older. But the media man begs to differ, judging by the hole in the satellite picture. The ice we skate is getting pretty thin. The water's getting warm, so you might as well swim. The world's on fire, how about you? რა არის შენი მთავარი მიზანი ცხოვრებაში? მინდა რომ კარგი ავტორიტეტი და სახელი დავტოვო. ელენე წოწონა. 14 წლის. სკოლის მოსწავლე და მოჭადრაკე. 6 წლის ასაკში სკოლაში გვასწავლდნენ ჭადრაკს, დავინტერესდი და მეც შევედი ჭადრაკს. მიყვარს ჩემი საქმიანობა და ასე ვთქვათ, სიამოვნებას მაინიჭებს ჭადრაკის თამაში. რა თქმა უნდა, ამბიცია მაქვს რომ უმაღლეს სწავლაზე ავიდე, მაგრამ ჯერჯერობით მინდა რომ დარჩენილი ქალთა საერთაშორისო ოსტატობის ორი ბალი შევასრულო. უფრო ალბათ შემტევით. დიახ, მაგალითად თუ ცდილობ რომ ჭადრაკის თამაშის დროს სტრაფად შევუტიო, ასევე ცდილობ ცხოვრებაშიც სტრაფად დავიწყო საქმე და სტრაფად დავამთავრო. მინდა რომ დაბალანსებულად შემეძლოს ორივე სტილის თამაში, როგორც პოზიციური, ისე შემტევითი. ბობი ფიშერი, რადგან მან კვალი დატოვა არა მარტო თავისი ჭადრაკის თამაშის სტილით, არამედ თავისი ადამიანობით. რთული შეკითხვა ძალიან, მაგრამ ალბათ იმით რომ ვცდილობ ყველა საკითხს სერიოზულად მივუდგე. ცოტა უცნაურია, მაგრამ მიყვარს ადამიანებზე დაკვირვება, მაგალითად, როცა ტელევიზორში რაიმე გადაცემა გადის, ხმას გამოურთავ და ვცდილობ მათ მოქმედებებს დავაკვირდე და გამოვიცნო მათ შესაბამისად, რას ფიქრობენ ისინი. თამაშის წინ ყოველთვის ვცდილობ რომ ლაღად ვიყო, რაშიც მეხმარება დადებითი ენერგია, იქნება ეს პოზიტიური სახეები თუ სხვა. აი დავშოთ რამეს რო ჩამოვკიდებ, გავიხდი ან შევჭამ, ეს სულ ყოფილად მინდა რომ იყოს, იმიტომ რომ თუ არასწორად გავაკეთე, ასე მგონია რომ ჭადრაკის დაფაზეც ესე იქნება. ამ ბოლო დროს ხშირად ვიღარ დავდივარ სკოლაში, თუმცა ჩემი საყვარელი საგნები იყო მათემატიკა და ზოგადად ტექნიკური საგნები, რადგან რაღაცნაირად ჭადრაკს ვამსგავსებ. ძალიან ბევრი ხარვეზი აქვს და სტატისტიკურადაც ძალიან დაბალ დონეზე ვარ წიგნიერების მიხედვით. უფრო საინტერესო იქნება ალბათ იაპონური სისტემა, სადაც შედარებით მაღალ ტექნოლოგიებზე არის სწავლა და ბავშვი 50% სკოლაში ატარებს, 50% თავის დიღებს განათლებას. ჯერ არ მაქვს გადაწყვეტილი, თუმცა ცხოვრების ბოლომდე ჩემი ძირითადი საქმიანობა ალბათ მაინც ჭადრაკი იქნება. ცნობილია რომ ქართველები ვართ სტუმართმოყვარეები, ასევე შეგვიძლია ერთმანეთს მხარში ამოუდგეთ გაჭირვების დროს. დროის არასწორი განაწილება ვიცით და შესაბამისად ზარმაცები ვართ. ძალიან კარგი სტრატეგოსი მეფეები ყავდა, რისი მაგალითიც არის დიდგორის ბრძოლა და ზოგადად მეამოყება ქართული ისტორია. ქართული ხუროთმოძღვრება, რადგან ეს არის არა მარტო ეროვნული მემკვიდრეობა, არამედ სოფლიო და ასევე ვეფხის ტყავსანი, რომელიც მიჩნეულია რენესანსის საწყის პერიოდად. სოციალურ ქსელებს ვიყენებ საკომუნიკაციო და ასევე ინფორმაციის მისაღებად, თუმცა ეს ძალიან ხელისშემცლელი ფაქტორია და ვცდილობ რომ დროის გადანაწილებაში ხელი არ შემიშალოს. მახლობელი ადამიანების კარგად ყოფნა. ვუჩა რომ დროის სწორად გადანაწილება მოახდინონ და უფრო სერიოზულად მიუძღვნენ თავიანთ საქმიანობას. რას მიიჩნევ შენს ყველაზე დიდ წარმატებად ჭადრაკში?